მეტრეველი რო იზანით თქვენ წიგნში გქონდათ ჩაწერილი. სახელი როგორ? რუიზანი. რომ ადგილებს ბრძანდებით. ეგრე ჩემი თავი სიაში. რას დაყოფდა როგორც ამბობენ. არა ის არის არ გაგვაშქია და დავიღალეთ, დავამპყრობთ მე. მისამართი აჩვენებ. ხო. შემყოფება. აი ასე იქნება. ეგ მახსოვს მხედრული მახსოვს და ხო არ მახსოვს. ხო და იქიდან რომ ეხლა ისევ 13 წელიწადია მე იქ რო ვცხოვრობ. ყოფილვარ ასმიელი ვარ დანგრეულ იმაში რა ქვია დიდუბეში იქ არის რაღაცა ის შენობაში იქ არის ვიყავი მისი შეძლებს, იმიტომ რომ ნუ ეს არავინ არ იკითხება. ამას აკეთებს კომისია, დიდი კომისია და სახალხო დამცველის წარმომადგენლები, აფხაზეთის მთავრობის წარმომადგენლები, არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლები. მე მდგომარეობაში ვიყავით და ეგ, მაგრამ ისეთი ადგილზე მომცეს ჭავჭავაძეს, რომ იქ არ იცხოვრებოდა. მისთვის კენჭის ყრის უმიწევს. მომცეს კენჭი, მაგრამ იქ სოციალური როგორ არ გაქვთ? ცალ-ცალკე გაქვთ? ცალ-ცალკე ცალ-ცალ. ადი ეხლა ცოტა ხანი კიდე. 5 9 8. მე არ ია და აი მოწმე იქნება თავად. რომ გაყარცებული სახლის კომპენსაციისთვის. გასაგებია, მაგრამ იქ გაიცეს ეს თქვენ მოგვწერა განცხადება, ცნობა წერილი მოგვწერა, გაიცა კომპენსაცია. კი ბატონო, გაიცა კომპენსაცია მიიღეთ და ამ შემთხვევაში იქნება ალბათ ეს არ გაინტერესებთ, ხო? სამი თვემდე? ხო, მაქს რთული, აქაური უნდა იყოს მის შესაძლებლად გამო შორე და გოჩიაშვილი. დიახ, დიახ. ჩვენ რაღაც აბა მაშინ და ამიტომ ეს თვე ჩამოვაგდო, რეალურად დარჩა ეხლა არ მოჭამს ხუთი ქულა. როგორ არა, საერთო ისაა. ობიექტია.